განაგრძობ საქართველოს ჩრდილოატლანტიკური ინტეგრაციის პროცესზე საუბარს პირდაპირ ეთერში პარტია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი საქართველოს პარლამენტის წევრი დეპუტატი ირაკლი ჩიქოვანი გვერდება. გამარჯობა ბატონო ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამოშიდობის მოგესალმებით მასა. ბატონო ირაკლი, ნატო სამიტი იმართება, ისტორიული სამიტი ვილნიუსში მიმდინარეობს, მუშაობა საბოლოო დეკლარაციის ტექსტზე. მაინტერესებს, როგორია თქვენი მოლოდინი, რა შეიძლება ვიხილოთ საბოლოო კომუნიკეში, რაც სახის ჩანაწერი შეიძლება ვიხილოთ საქართველოსთან დაკავშირებით? Ჩვენ სწორად შეაფასეთ, ეს მართლაც რომ ისტორიული სამიტია, ვინაიდან როგორც ყველამ კარგად ვიცით, რუსეთის აგრესიული ომის ფონზე უკრაინის წინააღმდეგ სამიტი იმართება და ეს არის პრაქტიკულად ძალიან დიდ მოლოდინებს აჩენს თითოეული სახელმწიფოს მხრიდან, მათ შორის ვინც არიან წევრები, არიან ასპირანტი წევრები და რა თქმა უნდა მთელი მსოფლიოსთვის, იმიტომ რომ ჩვენ უნდა დავინახოთ მნიშვნელოვანი პასუხი იმ აგრესიაზე, პოლიტიკური პასუხი იმ აგრესიაზე, რომელსაც რუსეთის ფედერაცია ახორციელებს უკრაინის წინააღმდეგ. მოლოდინები რა თქმა უნდა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ვიტყოდი რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ არა მხოლოდ საქართველოს კონტექსტში, არამედ მთლიანად კონტინენტისთვის, ვინაიდან ეს კომუნიკე და ის საბოლოო დოკუმენტი რომელიც გამოქვეყნდება იქნება მნიშვნელოვანი განჯის საგანი ერთის მხრივ ყველას მხრიდან და მეორე მხრივ ასევე იქნება გარკვეულწილად საგზაო რუქა უსაფრთხოების არქიტექტურის უზრუნველყოფის თვალსაზრისით ჩვენს კონტინენტზე. რაც შეეხება უშუალოდ საქართველოს, თქვენ იცით რომ საგარეო საქმეთა მინისტრი მონაწილეობს სამიტში, ის მონაწილეობას მიიღებს შეუატლანტიკური საბჭოს შეხვედრაში, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენი მოლოდინია, რომ საბოლოო დოკუმენტში იქნება და ხაზგასმული იქნება ის, რომ საქართველოს და ნატოს აქვს მართლაც რომ სამაგალითო თანამშრომლობა და გვაქვს მნიშვნელოვანი პროგრესი თანამშრომლობის თვალსაზრისით და რა თქმა უნდა გვექნება იმის მოლოდინი, რომ ასევე კიდევ ერთხელ დადასტურდება ის ღია პარის პოლიტიკა საქართველოს თანამემართებაში, რომელიც ჯერ კიდევ ბუხარესტის სამიტის დროს იქნა გაჟღარებული. თუმცა ჩვენთვის მნიშვნელოვანი რომ ამ ყველაფერს უფრო მეტი და უფრო ძლიერი დინამიკა მიეცეს, ვინაიდან ჩვენ კარგად გვახსოვს რომ ამ გადაწყვეტილების მერე 2008 წლის ომის შემდგომ ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენები განვითარდა საქართველოში, მნიშვნელოვანი კი არა ტრაგიკული მოვლენები, მათ შორის ომი, მათ შორის შემდგომ ყირიმის ანექსია და ასე შემდეგ. ანუ ხვდებით რომ ჩვენ გვჭირდება უფრო გადამწყვეტი გადაწყვეტილებები ნატოს სამიტზე. მაგრამ წინ არ უნდა გაუსროთ მოვლენებს ადამიანები, რომლებიც თვალყურადებენ მიმდინარე რეობა სამიტის მოსამზადებელ სამუშაოებისას, კარგად ხედავთ რომ არის გარკვეული საკითხები, რომელიც დაზუსტებას საჭიროებს და ალიანსის წევრებს აქვთ განსხვავებული პოზიციები ამ ყველაფერთან დაკავშირებით. თუმცა მე მაინც იმედს ვიტოვებ, რომ ეს გადაწყვეტილება და ის საბოლოო დოკუმენტი, რომელიც შეთანხმდება სამიტზე, იქნება მნიშვნელოვანი გზავნილი აბსოლუტურად ყველასათვის, აგრესორისთვისაც და რა თქმა უნდა დამაიდებელი გზავნილი ასპირანტის სახელმწიფოებისთვის. ბატონო ირაკლი, მართლა გუნჩი ოპტიმისტურად არიან ვილნიუსის სამიტის საბოლოო შედეგზე განწყობილები. მაინტერესებს, არსებობს თუ არა ქართულ ოცნებაში კონკრეტული ხედვა და ყოფილა თუ არა ეს ხედვა დამუშავებული ჩვენს დასავლელ ატლანტიკურ პარტნიორებთან? კონკრეტულად რაში შეიძლება, რამ შეიძლება შემატოს უფრო მეტი დინამიკა საქართველო-ნატოს ურთიერთობებს? ვასილ, მე არ მინდა მოლოდინებზე, წინა კონკრეტულ მოლოდინებზე წინასწარ ვისაუბრო, იმიტომ კარგად გესმით რომ ეს არის მთლიანად ორგანიზაციის გადაწყვეტილება, ამ ორგანიზაციაში ყველა წევრის თანხმობა ამ ყველაფერზე საჭირო, ამიტომ ჩვენ შეიძლება საერთო გაგება გქონდეს ბევრ საკითხთან მიმართებაში და საერთო თანხმობა, თუმცა კონკრეტულ დეტალებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამიტომ მე არ მივეკუთვნები იმ უპასუხისგებლო ოპოზიციონერი პოლიტიკოსების რიგებს, რომლებიც აქ უაზრო მოლოდინებს და უსაფრთხო უძლო მოლოდინებს ქვიან არა მხოლოდ საქართველოსთან მიმართებაში, არამედ უკრაინასთან მიმართებაშიც. ამიტომ აქედან გამომდინარე მე მინდა ჯერ დაველოდოთ გადაწყვეტილებას, თუმცა გეტყვით იმას, რომ ჩვენი საგარეო პოლიტიკური გუნდი ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან ინტენსიურად მუშაობდა. ეს მუშაობა ძალიან დიდი ხანია დაწყებულია, როგორც კონკრეტულ დედაქალაქებში, ასევე თვითონ ნატო შტაბბინაში. თქვენ ნახეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილები გააჟღერა უკვე ხელახლა დარჩეულმა ნატოს გენერალმა დივანმა ბატონმა იან სტოლტენბერგმა ტერბენკმა და ჩვენ გვაქვს მართლაც მნიშვნელოვანი მოლოდინი, რომ ძალიან სწორად იქნება შეფასებული ის თანამშრომლობა, რომელიც გვაქვს და ასევე გვაქვს მოლოდინი ის, რომ ის თანამშრომლობა, რომელიც კონკრეტულ საჭიროებებზე ამორგებული საქართველოს უსაფრთხოების უზრუნველყოფისათვის, ასევე გაგრძელდება და გაძლიერდება. ბატონო ირაკლი, იყო თუ არა მუშაობა ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან ამ კონკრეტულ საჭიროებებზე და ყავს თუ არა ჩვენ მხარდამჭერები, რომლებიც ეცდებიან ნატოს ვილნიუსის სამიტზე უზრუნველყონ საქართველოსთვის ეს კონკრეტული საჭიროებები?
Diahi Hora, Cehba, Congresul Sacerobeb, se sucue, este Congresul Sacerobeb, se morge boli programa Sakartvelos, sucue, Aksta, Amasnida, Kaushirebi, Chuengua, Kovolcluri, Samokmedogegma, Teamitom, Amkovolcluri, Samokmedogegma, Shigat, Zelilia, Hola, Izgonizeba, Romelici, Situalistinevs, Chuengua, Saktorovis, Sectoris, Gazelilevs. Atunci, Irakli, opoziția și Sakmaut, Eptu, Kuratarian, Dans Obilebi, Vilniusi summit-an dakavshirebit da kartul otsnebas uqenebin mbraldebas rom kartuli otsneba dasavul partnerebtan mushaobashi pasiurebs aseve dasavulil partnerebis mridanas araertkhel gamotkula garkveuli sheshpoteba da tsokhili demokratiuli reformebis sakitkhze ma interesebs tkveni shepaseba khom ar sheushlis khels sakartvelos progres natosdan uktiertobis kutkhit ais tsokhileb Mă ver, dacă tahme bice pase bașirom, democratul transformații sakit heptam imarte bașir se bospo, sa etuis nișnebi, ariam politico se birom, tanam sakit heptam imarte bașir apkit hobi, radkama unda hlela agiareps progres, hlela agiareps im tsulebeps romeli chuengwap, tum sa radkama unda ceba sakit hebirom, uzez chuengk ideoga wagzelut mușaobas, esikneba uprostori formulireba, radkeheba opoziția și arsebul gans hobebs, gulspelat getuitrom, mi aram gonier, odres opoziția și arsebul desiseti gans hobebi romeli zgulșemat, kirov sakartul starmatebas. Într-un mat țară mă udgeni atroi, țară mă te bara, risc cuernic, țară mă te bai, risc heli suple, țară mă te bada, achidan gamom din are mat arunda, traim țară mă te bada, sahem tipom mitualos, a esaris arastori mitgoma, esaris rogorgit destructiul mitgoma, sa cu tari sahem tipos mimardara, politicuri heli suple, mimard, esaris samtu haro problema, romelic șuentuis, zalem, șuoman, tinagoba, țară mă udgeni, scuz felat, get uit magram, get uit imasacrom, tanam șomlobis, toasaz resis, șuengok, zalem, idro tanam șomloba, usaptoibis sectoși, rogorci. Concret, un partener, să hemți poeptan, strategii, un partener, eptan, ASV, sertișorii, organizații, spaglepsi, amitom, i-kit, cu nici nebine, am dulat, dar ar se bos. Sakartvelo, lebis gramalobași, da, amtkica, ptice, da, amtkica, da, amtkica, sakutari, tanamonac, ili obic, sakutari, gambeda obic, sakutari, ratkama unda, čueni, pazda udebeli, da, hiseuli, tauganciruis, ponze, čueni, še era rebulizalia, mhridan, sakartvelo, aris, martlacrom, nișnulovani partneri, ce u Atlanticului, halșecului, organizații, Da, Sakartvelos aks absoluturat tavsebadi, qavs tavsebadi sheeragebuli zalebi da tavdatsvis zalebi NATO-s sakhemtsipoebtan. Amitom rom akidan gamomdinare chven ver khedavt am spekulatsiis sapudzvos, tumtsa es ukve chveva, es ukve obyekturi realoba, rodesats ar arsebobs tema da sakitkhi, razets opozitsias ara aks destruktsiuli pozitsia. Mashin rodesats ki mashinats ki rodesats chven unda vsaobrobdet imaze rom gvaertianebdes erti saerto didi mizani, isini ver poulobes Sakutar tavshi zalas, rata gadalakhon, sakutari politikuri interesebi da, imokhmedon sakhemtsipo interesebi da, gamomdinare. Madloba batono Irakli, imedit velodebit NATO-s Vilniusis summit-i. Madloba tken. Deklaratsias, moambis shekitkhvebs, partia Kartuli otsnebis ert-erti lideri parlamentis tsevri Irakli Chikovani pasukhobda.